სახელი და მამისათა და ძისათა და მოსესულისა. ჩვენთანაც ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო შვილებო, დღეს ჩვენთვის დიდი სიხარულის დღე არის, რადგანაც წირავთ თქვენთან ერთად და ჩვენ შორის არის 9 სასულიერო პირი, ესენი არიან უმრავლესობა ჩვენი ეპარქიის სამღვდელოება, წმინდა მამები, რომელთაც წმინდა სახარებაში ქვია მარილი სოფლისა. ამათ გარეშე სარწმუნოება ვერ იარსებებს და უთუ დაკარგავს თავის უბიწოებას. დღეს კიდევ მოგვემატა შეგემატა ერთი სასულიერო პირი, ეს არის ძალა და დიდება ასეთი სიმრავლე სასულიერო პირებისა, წმინდა ეკლესიისა. ეს კიდევ ერთხელ კარგად აჩვენებს იმ დიდ ღვაწლს, რომელსაც ჩვენი უწმინდესი პატრიარქი აღასრულებს. უკვე დიდი ხანი არის და ჩვენ ხედავთ, რომ აქ ჩვენ გვიჭირდა ერთი სასულიერო პირიც კი მთელ ამ რაიონში, მთელ რეგიონში და დღეს გვაქვს სიჭარბე, მაგრამ თქვენი ლოცვით, თქვენი თანადგომით, თქვენი ერთგულებით უთუოდ უნდა გამრავლდეს სასულიერო პირების რაოდენობა. საერთოდ წალკა და თრიალეთი იყო ერთ-ერთი ბურჯი ქრისტიანობისა და თქვენ თვითონ ხართ მოწმეები, რომ ყველა სოფელში არის უძველესი ქართული ეკლესიები, უძველესი ძველისველი ქართული ეკლესიები და აქ ჩვენი ხალხი ცხოვრობდა, ჩვენი მრევლი, ჩვენი ეკლესიის მრევლი. მაგრამ როცა საქართველო დაიშალა მე-16-მე-17 საუკუნეებში და განსაკუთრებით მე-18 საუკუნეში დაიწყო ლეკიანობა, ანუ მუსულმანების ლეკები, ჩრდილოკავკასიელების შემოსევები აი აქ რაიონში, წალკაში, თრიალეთში, ქვემო ქართლში ასეთი შემოსევები იყო ლეკებისა და ამის გამო მოხდა ისე, რომ სოფლები დაიცალა, დაცარიელი სოფლები, დაცარიელი და ეკლესიები და აი ამ ლეკების შიშით, მუსულმანების შიშით, ჩვენი მტრების შიშით და ხალხი ან დახოცეს მაშინ, ან და ხალხი გადასახლდა კახეთში, ძირითადად კახეთში გადასახლდა და ქართლში. მერე მოხდა ისეთნაირად, რომ ჩვენ ისევ სიცარიელი არ შეეძლებოდა მიწების და გენერალი იყო პასკევიჩი და 19 საუკუნის 30-იან წლებში ქრისტიანი ხალხს ემუქრებოდნენ ძალიან ოსმალები თურქეთში და რუსეთის იმპერიამ ინება, რომ გაეცვალათ მოსახლეობა. აქედან მუსულმანების დიდი ნაწილი გადაასახლეს ოსმალეთში, იქიდან კიდე ქრისტიანები შემოასახლეს აი ამ ცარიელ მიწებზე, აი აქ რომელიც იყო ცარიელი მიწები და აი ესე შემოვიდა ისევ ლაზეთიდან ძირითადად ერზრუმიდან, ისევ ჩვენი ხალხი ძველი ყოფილი ლაზები იყვნენ, ყოფილი ქართველები იყვნენ, მაგრამ მათ უკვე იყვნენ არაქართული ეკლესიის წევრები და თანდათანობით ისინი გახდნენ ჩვენი ხალხი და აავსეს აქაურობა, მათ დაახვდათ ძველი ეკლესიები, უამრავი ქართული ეკლესია თავისი ხატებით, თავისი ჯვრებით და შემდგომ ზოგიერთ სახურავი აღარ ჰქონდა, კედლები აუშენეს, გაამაგრეს, გააძლიერეს, ბევრი ხატები მოიტანეს, სარწმუნოებით აღავსეს, ასე რომ ეს იყო ისევ მართლმადიდებელთა ქვეყანა და მართლმადიდებელთა მხარე, ასე რომ ღვთისმადლით აქ ჩვენ ჰქონდა ბევრი ეკლესია. თქვენ იცით, ბევრი ეკლესია, ყველა სოფელში არის ეკლესია, ბევრი ეკლესიები, მაგრამ ღვთლები არ ყავდა, სასულიერო პირები არ იყვნენ. და აი ღვთისმადლით ჩვენ უკვე ყავს სასულიერო პირები და თუ მოითხოვს სოფლები, ჩვენ გაუგზავნით სასულიერო პირებს აუცილებლად, ასე რომ ეს არის მათ გარეშე სარწმუნოება არ არსებობს. მათ გარეშე
სარწმუნოება თუ არ არის სასულიერო პირი, სარწმუნოება დაიშლება. როგორც აი რაც არ უნდა კარგი საჭმელი ჩვენ გავაკეთოთ და თუ მარილით არ გავმაგრებთ, მარილს არ გავუკეთებთ, მზე და სიცხე საჭმელს გააფუჭებს. ასევე არის სარწმუნოება, რაც არ უნდა ჩვენ თვითონ დავიცვათ კარგად სარწმუნოება, თუ არ გვასწავლის სასულიერო პირი, ჩვენი სარწმუნოება ჩვენ ვერ შევძლებთ, თვითონ ვერ შევინახავთ სარწმუნოებას. აუცილებელი არის ღვთაელი ყველა სოფელში უნდა იყოს ღვთაელი, ყველა სოფელში უნდა იყოს აღსარება, აუცილებელია ყველა სოფელი ეზიარებოდეს. და იქნება ჯანსაღი სოფელი, მოვა ხვავი, ბარაკა, ძველად როთესავდნენ, ხორბალს აკურთხებინებდნენ ღვთაელს, როდაიწყებდნენ სახლის შენობას, საძირკველს ღვთაელს აკურთხებინებდნენ, ჭის მშენებლობას როდაიწყებდნენ, საძირკველს იმასაც აკურთხებდა. ყველაფერს აუცილებელია, ყველაფერი უნდა იყოს ნაკურთხი და უნდა იყოს წმინდა, იმიტომ რომ უფალი ღმერთი თვითონ არის წმინდა. წმინდა არის უფალი. და უფალ ღმერთს უყვარს სიწმინდე. ამიტომაც გვაქვს ჩვენ აღსარება და ზიარება, რომ გაიწმინდოს ჩვენი სული და ჩვენი ხორცი. ესე იგი ყველაზე მთავარი რა არის მორწმუნისათვის? მორწმუნისათვის ღმერთი უფალ ღმერთს ნებავს, რომ იყო ჩვენ წმინდა ადამიანები უნდა ვიყოთ. მაგრამ ჩვენ ვართ ხორცში, ხორციელები ვართ, ვცოდავთ ღვთის წინაშე, ცოდავს ჩვენი ხორცი. ამიტომაც უფალი ამბობს, რომ აი თქვენ მე მოგეცით აგერ ზიარება, აღსარება, ჰყავთ სასულიერო პირი და გაიწმინდეთ. ანუ ჩვენ შეიძლება შევცოდოთ, მაგრამ ცოდო ჩვენ აღარ გაგყვება, გავიწმინდებით. ანუ უნდა ვიყოთ წმინდა, როგორც არის უფალი ღმერთი, რა თქმა უნდა, ზუსტად ისე ვერ ვიქნებით, მაგრამ სწორედ აი ასე უნდა აუცილებელია განწმენდა ჩვენი. დღევანდელ სახარებაშიც და დღევანდელ სამოციქულოშიც აი ეს ამბავი ეწერა სწორედ. აი მაგალითად, დღევანდელ სამოციქულოში ჩვენ ყური უნდა დაუგდოთ აქ რა იკითხება? იკითხება სამოციქულო და სახარება ეკლესიაში. და ასევე სახლებშიც უნდა გქონდეს ჩვენ სახარების წიგნი. სახარება უნდა გქონდეს და წავიკითხოთ. არის თარგმნილი, ახალ ქართულ ენაზე არის, წაიკითხავ. ძველ ქართულად ხო არის და არის. უნდა წავიკითხოთ. აუცილებელია. და აქაც მოვისმინოთ. აი რა ეწერა, რა იყო დღეს სამოციქულოში. ამბობს მოციქული, თუ ადამიანი როგორ შექმნა უფალმა, ადამიანი რო შექმნა. როცა შექმნა ადამიანი უფალმა ღმერთმა, შექმნა თავის ხატად და თავის მსგავსად. ღმერთის მსგავსი ვართ ჩვენ ადამიანები და ღმერთის ხატი ვართ ადამიანები. და რას ნიშნავს ესა? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებიო დღეს ეწერა დადგენილი არის უფროსად, მეთაურად, ყველაფრის უფროსი ადამიანი. სამყაროს უფროსია, ფრინველების უფროსია, ცხოველების უფროსია, გონიერი არსება არის, ყველაფერი მის ხელშია, ყველაფერს პატრონობს. ადამიანს ჩააბარა მთელი სამყარო, მთელი დედამიწა უფალმა ღმერთმა. ადამიანს ჩაგვაბარა ჩვენ ადამიანებს და ნათქვამი არის, რომ როგორც ანგელოზები ადამიანები ხართ ასეთი, როგორც ანგელოზები, მაგრამ ცოტაოდენი გვაკლია, რომ გავხდეთ ანგელოზები. და ეს შეიძლება ზოგიერთს გაუკვირდეს, როგორც ჩვენ ანგელოზების მსგავსი ვარ. არათუ ანგელოზებს, არამედ უფალი ღმერთის მსგავსი ვარ ჩვენ. და ანგელოზებად ვიქცევით, როცა ვეზიარებით და ვამბობთ აღსარებას. ასე რომ გილოცავთ დღევანდელ დღეს, დიდი მადლია, დიდი კურთხევა არის აი ამ ტაძარში და კურთხევა უფლისა იყოს თქვენზე, მისითა მადლითა და გასმოყარებითა ყოვლადვე აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამენ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა დაკურთხოთ, ღმერთმა მრავალს დაგასწრო. სახელითა მამისა და დაძისათა და წმინდისა სულისათა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამენ.